გაგაცნობთ ხუთ გზას იმის დასამტკიცებლად, რომ დედამიწა მრგვალია. შეიძლება სასაცილოდ ჟღერს, მაგრამ სამწუხაროდ ზოგ ადამიანს ისევ გონია, რომ ჩვენი პლანეტა ბრტყელია. პირველ რიგში ისინი ნავსადგურს უნდა ესტუმრონ. იქ ნათლად დაინახავენ, რომ როცა გემი ჰორიზონტისკენ მიცურავს, ჯერ მისი კორპუსი უჩინარდება, შემდეგ კი ანძა. დედამიწა მრგვალი რომ არ იყოს, ასე არ მოხდებოდა. მეორე მეთოდი ვარსკვლავებზე დაკვირვებაა, რადგან მაგალითად დიდი დათვის თანავარსკვლავედი ყოველთვის ჩრდილოეთითაა 41 გრადუსის ან უფრო მაღალ განედებზე. სამხრეთით 25 გრადუსზე დაბლა მას საერთოდ ვერ დაინახავთ. მესამე მტკიცებულება ისაა, რომ მთვარის დაბნელებების დროს დედამიწის ჩრდილი გამრუდებულია და არა ბრტყელი. ასევე, რაც უფრო მაღლა ადიხარ, მით უფრო მეტ მანძილზე იხედები, რადგან დედამიწის გამრუდება მხედველობის არეალს დაახლოებით 5 კილომეტრამდე ზღუდავს. პლანეტის გამრუდებულ ფორმას შეამჩნევთ თუ 10.6 კილომეტრ სიმაღლეზე იფრენთ და 60 გრადუსიანი ხედვის არეალი გექნებათ. ხოლო თუ მეტეოზონს ატმოსფეროში უფრო მაღლა გაუშვებთ, მრუდე ჰორიზონტს ყველაზე მკაფიოდ დააფიქსირებთ.